გარკვეული პერიოდის მერე უკვე უკვე შემოდინებაც იქნება გამომდინარე იქიდან რომ ეს ადამიანები რომლებიც მიდიან არ ამგონია რომ ყველა იყოს ბედნიერი იმ შემოსავლით რომელიც მას ევროპაში აქვს. Ქვეყნიდან წასული მოქალაქეები უკან დაბრუნდებიან თუ არა, ეს იმაზეა დამოკიდებული, რამდენად სწრაფად გაუმჯობესდება ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა. ამაზრს თავად ლევან ვებხვაძეც იზიარებს, რომელიც აღნიშნავს, რომ მიგრაცია ის მთავარი მიზეზია, რის გამოც ბიზნესი კადრებს ვერ პოვლობს. Უმსხვილესი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ბოლო დროს დასაქმებულები არათუ სექტორიდან სექტორში გადადიან, არამედ ქვეყანას ტოვებენ. მისივე თქმით, კერძო სექტორმა თავისი გასაკეთებელი უკვე გააკეთა. ხელფასები 20%-ით გაზარდა. მეტი ზრდის საშუალება კი არ არის. შეგვიძლია გავაათმაგოთ ხელფასები, მაგრამ ეს ყველაფერი საბოლოო პროდუქციაზეა ისახება და მსხვილ უნარიანობა, ანუ ეკონომიკა არ არის იმ ხელა, რომ ბაზარმა გაიწოვოს ეს ამღირებულების საქონელი. Ჩვეულებრივი დინამიკა მიდის, როცა მობილობაა თავისუფალი, ჩვენგან გადადიან აღმოსავლეთ ევროპაში, თუ აღმოსავლეთ ევროპა გადადის დასავლეთ ევროპაში, ანუ გადადინება ხდება იმ მიმართულებით, სადაც უფრო ყველაზე დიდი ეკონომიკაა. Gazrdili ხელფასების მიუხედავად, სამუშაო ძალის პოვნა დამსაქმებლებისთვის მიმდინარე წელსაც თავარი თავსატეხი იქნება. ბიზნესი ირწმუნება, რომ ბაზარზე კვალიფიციური კადრების დეფიციტია. Დასაქმებულებს განსაკუთრებით უჭირთ ახალ ტექნოლოგიებზე მომუშავე ხალხის პოვნა. Არის ისეთი ტიპის მოთხოვნა, ისეთი ტიპის სპეციალობაზე და ცოდნაზე და უნარებზე, რომელიც ბაზარზე აქამდე არ ყოფილა. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ როცა კომპანიები ცდილობენ გააფართოვონ წარმოება, უფრო მაღალ ტექნოლოგიურია, თქვათ, საწარმო ხაზით, აქ უკვე სხვა ტიპის სამუშაო ძალაა საჭირო და ამის შესაბამისი კვალიფიკაცია ბუნებრივია ნაკლებად თქვათ ბაზარზე. Ხელფასების ზრდამ ნაწილობრივ უშველა სტუმარ მასპინძლობის სექტორს, საიდანაც პანდემიის შემდეგ კადრები მასობრივად გარბოდნენ. Რესტორატორთა ასოციაციაში არ აკონკრეტებენ ანაზღაურება რამდენით გაიზარდა, თუმცა ბიზნესებს ურჩევენ სახელფასო ფონდს გადახედონ. Tu ჩვენ სფერომ არ მიცა შესაძლებლობა დასაქმებულებს რომ მათი ანაზღაურება იყოს შესაბამისი რეალურად ეს პრობლემა უფრო გაღრმავდება. Სფეროს ნაწილმა გადაწყვეტა და შესაბამისად მათ პრობლემა აღარა აქვთ, მაგრამ ისინი რომლებიც ჯერჯერობით კიდევ პრობლემების ქვეშ დგანან ამ შესაძლებლობას ვერ აძლევს და ამიტომაც არის გარკვეულწილად ის პარადოქსული რეალობა რაც გვაქვს ქვეყანაში. Ბიზნესის ნაწილს მიაჩნია რომ სახელფასო ფონდის გადახედვა გამოსავალი ვერ იქნება, თუ ქვეყანაში განათლების სისტემა არ მოწესრიგდება. Კერძო სექტორი მთავარ აქცენტს კვლავ პროფესიულ სასწავლებლებზე აკეთებს. Პროფესიული პროგრამების განვითარებაზე წლებია საუბარი მიდის და გარკვეული ნაბიჯებიც გადაიდგა, თუმცა სასწავლებლების ნაწილში ბიზნესისთვის საჭირო პროგრამები ან არის სწავლება, ან სწავლების ხარისხი დაბალია. Ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ შეთავაზებები ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკიდან გამომდინარე პროფესიულ განათლებას გულისხმობ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვს ასე თუ სპეციალობა, ყველაფერი დაფინანსებულია ბიუჯეტის მხრიდან, რომ ადამიანებმა მიიღონ ახალი ასე ვთქვათ სპეციალობა და მოერგონ შრომის ბაზრის მოთხოვნებს. Მაგრამ სამწუხაროდ აი რაღაცა ეს კომუნიკაციის აი ამ მართვის პროცესი ვერ გვაძლევს, არსებული მართვის პროცესი ვერ გვაძლევს იმ შედეგებს, რაც ყველა სჭირდება მთელ საზოგადოებაში. Შეიძლება ითქვას, რომ კადრების დეფიციტი ბიზნესისთვის წელსაც პრობლემა იქნება. Კერძო სექტორი თავადვე აცხადებს, რომ ამ მხრივ 2023 წელი გასულზე უარესი იქნება.